ვიდეოები ორზე ახლა კი ირაკლი ზარქუა კახიკალაძის გუნდის ახალი სახე პოლიტიკაში თორემ მე უკვე ვთქვი რომ ჩვენი მაყურებლისთვის ირაკლი კარგად არის ცნობილი ის აქტიური რესპონდენტი იყო ჩვენი მადლობა ირაკლი რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას მე წეღან ასე გადავედი რეკლამაზე მილანში ჩამოთვალე ვისთან ერთად თამაშობდა ფეხბურთს კახიკალაძე სხვა ჩვენ ჩემი ამ ნათქვამისთვის მუზა მომცა იაგო ხვიჩიას გირჩის ერთ-ერთი ლიდერის Facebook სტატუსმა ხოლო ქართულ პოლიტიკაში უკვე ქართულ პოლიტიკურ ფეხბურთს უკვე ითამაშებს ის თქვენთან იმ გუნდთან ერთად ვინც გუშინ წარგადგენთ პირველ რიგში არის ეს ის გუნდი თქვენი აზრით რომელიც გამარჯვებას მიაღწევს და რომელიც შეასრულებს დაპირებებს რომელიც ვალად აწევს ქართულ ოცნებას მოსახლეობის წინაშე პროსკოლისა დიდი მადლობა ინგა მოწვევისთვის მე დიდი ხანი არ ყოფილვარ ქვენს ეთერში გარკვეული მიზეზების გამო ეხლა მივხვდი რა მიზეზების გამოც არ ყოფილხარ თურმე ემზადებოდით წინა საარჩევნო და ამიტომ აღარ აქტიურობდით საეთერო გამოსვლების კუთხით არა მხოლოდ თქვენთან არამედ სხვაგანაც სხვა ეთერებშიც და ამიტომ დღეიდან უკვე ხსნილი ვარ და ჩავერთვები როგორც ის შესაძლოა მომეცნე პროსკოლისა ეხლა უსმენდი თქვენს სტუმრებს ქალტო ინგა და მივხვდი რომ კიდევ ერთხელ დავწუმდი რომ რამდენად დიდი უპირატესობა გააჩნია ჩვენს გუნდს და ბატონ კახიკალაძეს ამ ოპოზიციასთან მიმართებაში. პირველი, ეხლა როგორც იქნა მოვიდა გუგავა და ნუ ეს კორიანტელი ტყუილების რომელიც ჯერ არ მოსულა, მაგრამ ეგება მოვიდეს, რა იცით. როდესაც თქვენთან თორე მეტადაიქაროს რომ ხელისუფლებაში მოვიდეს. თქვენთან მოვიდა თქო და სადაც ამბობთ რომ სიკვდილიანობა გაიზარდა და ასე შემდეგ და ამაზე სპეკულაცია თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ რომ ეს არის მტკნარი სიცრუე და აი ამ კომპეტენციით დაუნდი დიქტეიტეს კომპეტენციით უნდათ რომ რაღაც მართლობაში მოვიდნენ და ეს რა თქმა უნდა ამას არასდროს დაუშვებს ქართული საზოგადოება იმიტომ რომ ამ ფიცია ვის რა წარმოადგენს ბატონი შალვა და მისი გოსნები რაც შეეხება დეკანოიძე ნუ აქ საერთოდ ნონსენსი გვაქვს ჩვენ როგორ შეიძლება წვალებლური რეჟიმის წარმომადგენელი არამხოლოდ იდეური მხარდამჭერი, არამედ განმახორციელებელი ჩვენ გველაპარაკება ქართულ საზოგადოებას, საქართველოს საზოგადოებას, დემოკრატიაზე და ადამიანის უფლებებზე. Ну, ეს ხო და კორუფციაზე კიდევ, ეს ხო ნონსენსია. კორუფციაზე, სადაც თუ რამოდენიმე დღის წინ მისი გუნდის წარმომადგენელი უკვე თავისი ბელადი სააკაშვილის ნაკებ თავდაცვის მინისტრ კორუფციაში ამხელს და პირიქით ხელსადებს. აი ესეთ მარასთან გვაქვს ურთიერთობა სამწუხარო და ბოლოს საერთოდ დამაგვირგვინებელი ეს გაბაშვილი, ეს არის გუნდი მოქმედი ყოფილი მერისგან რომელმაც 50 მილიონი მოპარა დედაქალაქის მოსახლეობას გაუფლანგა და ამისთვის მან სასჯელი მოიხადა აღიარა და მოიხადა სასჯელი და ეს ხალხი ჩვენ გველაპარაკება დედაქალაქის ინტერესებზე გველაპარაკება ფინანსების გამჭვირვალეობაზე გველაპარაკება დემოკრატიაზე და შემდეგ ეს უბრალოდ შესავალი რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ რომ ჩვენ რეალურად ობიექტური რაღაც კვალიფიციური ოპოზიცია არ ყავს და ამის პრობლემა არის კიდევ ერთ თემას შევეხები და ჩვენ უიდარდებთ ოპოზიციაზე საკუთარ თავებზე იდარდეთ ირაკლი, იმიტომ რომ ხელისუფლებაშია უკვე ქართული ოცნება მე-6 წელია. მერე რა რომ თქვენი კაპიტანი ყავთ გამოყვანილი ამ პოლიტიკურ ბრძოლაში. ჯერ კიდევ არ იცით რა შედეგი დასრულდება, რა შედეგით ეს არჩევნები, ასე რომ მე გირჩევდი პოლიტიკურ ოპოზიციაზე. კინო იფიქრებთ უფრო მეტად თქვენზე გესაუბრათ ეთერში ეგებ. რა შანსები გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ რომ გუგავა ტყუისო, მაგრამ რა უყოთ თქვენ ჩემზე კარგად ბატონო, ყველა გამოკითხვები ციღარიბია ამ ქვეყანაში, თავარი გამოწვევა. მომცემ საშუალებას მე შევეცდები რომ გავაგზელო. გავაგზელო საუბარი, ხო? აი ამ მოცემულობა ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც არის ჯანსაღი ოპოზიცია, მეც ვინც არის ხელისუფლებაში, ის უფრო მობილიზებულია. ის უფრო აქცენტირებულია მოდუნების საშუალებას არაზრმა. როდესაც ასეთი ოპოზიცია ყავს, რომელიც არაკომპეტენტურია, რომელიც სიცრუეზე აქვს აგებული, იქ უკვე შეიძლება ჩვენც მოვდუნდეთ. შეიძლება რაღაც ხარვეზე იყოს, შეცდომა იყოს, ამაზე მაქვს საუბარი. ასე რომ აქ ამ კუთხიდან ვცდილობ, იმიტომ რომ ჩვენი ინტერესი არ ამხოლოდ ხელისუფლებაში ვიყოთ და გავამაგროთ, არამედ ჩვენი ინტერესია თუ სამი ხარვეზე და შეცდომა არის, რომ გვითხრან, მიგვითითონ დებატები, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არ არის ჩვენთვის არის, არამედ მათთვისაც არის და ის ჩასაფრებულის პოზიცია უნდა დამთავრდეს ოპოზიციაში. მაგრამ გასაგებია თქვენი პოზიცია, არ გიყვართ კრიტიკა, არც ერთ შეხედებას არ უყვარს, მაგრამ ქაბატონო ინგა, დიახ, გუნდზე რომელიც ჩვენს პოლიტიკას, რომელიც
გაახმოვანა ბატონმა კახიმ, ეს არის, ეს შედგება სხვადასხვა კომპონენტისგან, 7 კომპონენტისგან, რომელიც თავი არის ურბანული განვითარება, თქვენიცით რომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ის რომ დასრულდეს ეს ქაოსური მშენებლობები, რომ რეალურად დაიწყოს იმ ეს ინფრასტრუქტურული განვითარების პროექტები, რომელიც შესაბამისობაში იქნება გენგეგმასთან, რომელიც უკვე ჩართული არიან, რომელიც ჩართული არიან, მათ შორის ადგილობრივი ექსპერტები, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტები და უახლოეს პერიოდში იქნება დამტკიცებული. ჩვენ სწორებას გავაკეთეთ სწორედ ამ გენერალური გეგმის კახის პროგრამაზე ბევრჯერ გვისაუბრია ირაკლი, თუ შეიძლება ჩემს კითხვებს რომ გასცეთ პასუხი ძალიან დიდი ბოდიში, თუმცა ამ თქვენს გეგმაზე მომავალში ბევრჯერ მოგიწევთ. დიახ. კეთილი ბძანეთ მაშინ თუ თქვენ არა, იმიტომ რომ აი ბევრჯერ ჩვენ პირდაპირ ეთერშიც უსმენდით მის ამ პროგრამის პრეზენტაციას და ამიტომ აი მე თქვენთან მაქვს კითხვები. პირველი ერთი ასეთი კითხვა, მარიკა დარჩია, რომელიც არის სის პირველი ნომერი, ვრცელდება ინფორმაცია რომ შესაძლებელია იყოს სწორედ კალაძის მხრიდან წამოყენებული როგორც საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი გამარჯვების შემთხვევაში, დამიდასტურებთ ამას? გავიტანო ინგა, უბრალოდ მინდა ეხლავე გითხრათ, ჯერჯერობით ჩვენს გუნდში არ ყოფილა არანაირი პოზიციაზე საუბარი. ჩვენი მთავარი საზრუნავი არის რამენაირად გამართული პროგრამა, რამენაირად გრძელვადიან ეკონომიკურ განვითარებაზე მიმართული, რომ თბილისის სიცოცხლით სავსე ქალაქი გახდეს, უფრო მეტად მიმზიდველი გახდეს ეკონომიკურად, უფრო მეტი მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის, უფრო მეტი მიმზიდველი გახდეს და საცხოვრებლად გახდეს კომფორტული ჩვენი დედაქალაქის მოსახლეობის. ამაზე ვაკეთებთ აქცენტირებას და არა პოზიციებზე, ვინსად როგორ იქნება. ამას გადაწყვეტს დედაქალაქის მოსახლეობა და ამის შემდეგ არ გაგვიჭირდება ჩამოყალიბდებით ვინდა პოზიციაზე. ისე როცა ქართული ოცნება ამბობს რომ სიცოცხლით სავსე უნდა გახდეს ქალაქი, ოპონენტები სვამენ ამ კითხვას და ძალიანაც ლეგიტიმურია ჩემი აზრით. ანუ კახი და მისი გუნდი, ოცნების მერობის კანდიდატი და მისი გუნდი ამ სლოგანით აღიარებს თუ არა იმას რომ ნარმანიამ ვერ გაკაჭა? აი ძალიან ბანალურად ვსვამ ახლა ამ კითხვას, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით მე მესმის ოპოზიციის მხრიდან და ბუნებრივია ასე დაისწრო. არა, ჩემი კითხვაც არის, თორსა მეუბნებით რომ უნდა გამიცოცხლო დედაქალაქი. ანუ ნარმანიამ მოკლა? უბრალოდ დარწმუნებული ვარ, დრო შეზღუდული გაქვს და მინდა რომ ბევრი რამე მოასწრო და მოსახლეობას უფრო მეტი ინფორმაცია მიცე. გავიგე თქვენ კითხვა და შევეცდები რომ გიპასუხო. პირიქით, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შეცდომები იყო, შეიძლება ხარვეზებიც იყო, შეიძლება მეტი გამჭვირვალეობა გვინდოდა, შეიძლება მეტი მობილურობა, მეტი სწრაფი გადაწყვეტილებები, თქვა შეიძლება ეს პრეტენზიები ჰქონდეს ნარმანიას მთავრობის მიმართ, მაგრამ ზუსტად შეიძლება ითქვას, რომ მას არ მოუპარია დედაქალაქის ფული, დედაქალაქის მოსახლეობის ფული მის წინამორბედისგან. მას არ წაუღია სახში, არ მიუტაცია ქონებები და ასე რომ ის არის ერთ-ერთი გამორჩეული მერი. იგი არის გამორჩეული ირაკლი. მის მერიაში არაერთი სკანდალი იყო, რის გამოც ადამიანები დააპატიმრეს კიდეც. შეიძლება ქალტოინგა რო გითხრათ, ჩვენ ზუსტად ვიცით ჩვენი სუსტი მხარეები და ასევე კარგად ვიცით ჩვენი ძლიერი მხარეები. ამიტომ აქცენტირებას კალაძე და მისი გუნდი და ჩვენ თითეული გავაკეთებთ, რომ ეს ძლიერი მხარეები უფრო გავაძლიეროთ, ხოლო სუსტი მხარეები რამენაირად გადაწყვიტოთ და მოკლედ ეს აღმოხროთ ეს პრობლემა. ასე რომ ჯობი არ დაელება, ჩვენ ამბიცია გვაქვს რომ უფრო მაგრები ვიყოთ, ისევე როგორც შემდეგი თაობები, შემდეგი მთავრობები, რომელიც მოვლენ შეგვედრებიან ჩვენ და იქნებიან ჩვენზე ყოველ შემთხვევაში სურვილია რომ ჩვენზე უფრო მაგრები იყვნენ. ასე რომ ეს არ არის რაღაც სათაკილო რომ ვთქვათ რომ დიახ ჩვენ გვაქვს ამბიცია რომ ნარმანიას მთავრობაზე გაცილებით უკეთესები იყო და გაცილებით უკეთესად წარმოთქვით რაღაც პროცესები, ისევე როგორც ჩვენი შემდეგი თაობა ალბათ ამაზე იქნება აქცენტირებული. ასე რომ ამაში ირაკლი ასეთი ხოვნა მექნება ერთი აქ ჩვენ აქცენტირებას. კი ბატონო, დაასრულეთ იმაზე რომ ის პოტენციალი რაც გააჩნია დედაქალაქს და აქ ჩვენი მთავარი გამოწვევა არის რა არის? ეს არის უმუშევრობა და ეს არის სოციალური შეჭირულობა. ჩვენ და ის ქაოსური მშენებლობები. ჩვენ ამას ყველაზე გვაქვს კონკრეტული პროგრამები, კონკრეტული გეგმები და სწორედ ამ გეგმებით ვიხემძღვანელებთ. ამ გეგმების თაობაზე უკვე ცვად გავშალოთ სხვა გადაცემებში.
Չույն նեպիրադատ, որ ամակ իրոմ մակ պատի վիրով իխոս տետակալակի սակրեպուլ ուշիտա էրդերց պրետենդենդա դամասախելա մարդումա պարտիան։ Չույնի գունդի արիս, ակսենտ իրեպուլի սորետրոս, պրոբլեմևի գադա ուչրատ։ Ձլիերի գունդիս կապիտանեք, ախիկ ալածեք, ալածե ռոմելից, արիս սիմբոլով, ես արիս շոմիս մոգվարեովիս, ես արիս միզան դաստախուլովիս, ես արիս կելմոք մետևիս, ես արիս գվերջիտ գոմիս ադամիանևիս հիրիակցիաշի, կարգատ ձանդեպոտեց գադավացիլ է չեմ ստրոս մեղ եմ շտոբ է բիրակլի զարկուաս, ախլա բիզնեսիս դրու այլենի կանչիլաշուս խետավուկ է, ձալիան գադավուցիլ եմ գոնի դրով, մաս բոդիշմա ուղթի, պիրդապ